მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მე გახლავართ დავით გოგოლაშვილი, ეს კი არის არხი LearnML და ჩვენ ვაგრძელებთ მორიგ საინტერესო კურსს სახელწოდებით SQL-ი მონაცემთა ანალიზისათვის. ეს არის მეორე გაკვეთილი და ჩვენ განვიხილავთ ვიდეოს თუ რატომ SQL-ი. მე თქვენთან ერთად პირველად ვუყურებ ამ ვიდეოებს და ვნახოთ როგორი შთაბეჭდილებები მექნება და კომენტარებსაც გავაკეთებ ხოლმე. A lot of the world's data lives in databases, and most of the world's databases are accessed using structured query language, which is typically abbreviated as SQL or SQL. ესე იგი, სოფლიოს მონაცემები, ინფორმაცია ინახება მონაცემთა ბაზებში. და ერთ-ერთი გამორჩეული მონაცემთა ბაზა ეს არის SQL-ი, structured query language ესე უწოდებენ, სრულ სახელწოდება მისი ესეთი არის. It's been around since the 1970s and is the most common method of accessing data in databases today. SQL has a variety of 1970 წელს შეიქმნა ეს ენა და არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გადაწყვეტილება იმისათვის, რათა მონაცემების ცდომა ქონდეს მონაცემებთან და მათი დამუშავება მოახდინოთ. Functions that allow its users to read, manipulate, and change data. It's also popular for data analysis for a few reasons. First, it's semantically easy to understand and learn. It can be used. ეხლა რამოდენიმე ოპერატესობა ჩამოგვითვლის, რაც არის SQL-ის ოპერატესობა, მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარემოება ისაა, რომ იგი გამოიყენება მონაცემთა ანალიზის დასამუშავებლად. და პირველი ორივე ჩამოთვალა ეს არის, რომ ადვილი ენა არის ძალიან ადვილი სინტაქსი და გასაგები და ახმადი არის. მეორე კომპონენტი არის ის, რომ ადვილად ხდება მონაცემთა ბაზებთან ცდომა. To access large amounts of data directly where it's stored. You don't have to copy data into other applications to view it, and you don't need to worry about your spreadsheet program crashing because of data overload. It's easy. საკმაოდ ძლიერი პროგრამა არის, პროგრამული ენა არის, არ უნდა შეგეშინდეს იმის, რომ თქვა რაღაცა პროგრამა დაზიანდება, ამ წყობიდან გამო SQL ეს არის ენა, პროგრამირების ენა არის, ესე თქვა, რომელიც ძალიან მარტივად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ დიდ მონაცემთა ბაზებთან გქონდეს ცდომა და მათი დამუშავება მოახდინოთ. Easy to audit and replicate. In a spreadsheet tool like Excel, you have to click into each cell to know how they're calculated. With SQL, you can just read a query from top to bottom. Nothing's hidden. Finally, ერთი უპირატესობა აქვს ის, რომ SQL-ში, როცა მაგალითად Excel-ში ვმუშაობთ, იმისათვის მაგალითად ფორმულა ამოვიღოთ ამ უჯრიდან, ესე ვთქვათ, უნდა დავაჭიროთ მაგ უჯრას და გაიხსნება. SQL-ში კი პრინციპი სხვანაირი არის, პირდაპირ ჩანს მთელი ფორმულა და მთელი ის სტრუქტურა, რომელიც არის ამ მონაცემთა ბაზებში შენახული. SQL can run queries on multiple tables at once across large data sets. It's great for performing the types of aggregations you might normally do in an Excel pivot table: sums, counts, minimums and maximums, etc. როგორც მინიმუმ მას შეუძლია ყველა ის ოპერაცია შეასრულოს, რაც Excel-ის დახმარებით შესაძლებელი. ეს იმატება გამრავლება, მინიმუმის დადგენა, მაქსიმუმის დადგენა და ასე შემდგომ. But Excel maxes out at just over 1 million rows. With SQL, you can query across billions of rows at a time. და როგორც თქვით, Excel-ის შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია დავამუშავოთ მხოლოდ მილიონი მონაცემი, მაგრამ SQL გვაძლევს საშუალებას, რომ ბილიონობით მონაცემები იქნას დამუშავებული გაცილებით მარტივად და ეფექტურად. Maybe most importantly, SQL is incredibly flexible, especially when compared to out-of-the-box dashboard products like Google Analytics. In Google Analytics, you might be able to answer questions like, which pages on my site receive the most traffic and where does it come from? But you can use SQL's filtering capabilities to answer much deeper, more complex questions, like how many viewers return to my site between 1 and 3 weeks after their first visit, and what typically brings them back. These features make SQL one of the primary data analysis tools for both beginners and experts. ძალიან მოქლილი ენა არის SQL-ი, თქვათ, აქ შედარებულია Google Analytics პროგრამა, ესე ვთქვათ, რომელიც გამოიყენება ვებსაიტის ტრაფიკის დასადგენად. და SQL-ი მაგაზე უპირატესიც არის იმ კუთხით, რომ მას შეუძლია უფრო დეტალურად და სიღრმისეულად გაანალიზოს მომხმარებლის ქცევა.
პირველ ვიდეო საკმაოდ საინტერესო იყო ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ვნახოთ მეორე ვიდეო. Why do business choose SQL? Business-ი რატო ირჩევს SQL-ს? Nearly all applications have a need to store data so that it can be accessed later. Let's use Twitter as an example. Every time I write a tweet, the text of my tweet needs to be stored somewhere so that all my followers can read it. Twitter stores a bunch of information about my tweet. Who the author is, me, the time I wrote it, link. ანუ ეხა საუბარი რაზეა ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რომ ნებისმიერი ბიზნესი, რომელიც მოქმედებს და ოპერირებს, ინახავს მონაცემთა ბაზებს, მონაცემებს. ამ მაგალითში განხილულია Twitter-ი, ხო? Twitter-ზე იპოსტება სხვადასხვა ინფორმაციები და ეს ინფორმაციები ინახება შემდგომ მონაცემთა ბაზებში და აქედან მერე გენერირდება ის მთელი ინფორმაცია, რაც Twitter-ში არის, Facebook-ზე არის, YouTube-ზე არის, ყველაფერი მონაცემთა ბაზებიდან შემდგომ გამოდის წინა მხარეს, ესე ვთქვათ. To any other relevant tweets if I'm writing a reply or a retweet, etc. All of this information is used to determine who sees my tweet and when they see it. This is the function databases serve. They store information so that it can be accessed later, and SQL is the language that allows analysts and others to access that information. ანუ ჩვენ გვაქვს სამი კომპონენტი, ერთი მონაცემთა ბაზა, სადაც ინახება ეს ყველა ინფორმაცია, მომხმარებელმა რა აქტივობები განახორციელა, ვთქვათ, ვებსაიტზე. შემდგომ არის SQL-ი, ენა, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ უკვე მოგვიანებით წვდომა განვახორციელოთ ამ მონაცემებზე და ეს მონაცემები გავაზრდოთ შემდგომ ფართო აუდიტორიას. Databases have a number of attributes that make them great for this. Most importantly, databases do a lot to check for data integrity. They can make sure that the data entered is consistent. For example, if you're storing the number of children a given person has, the database can enforce that only whole numbers be used, since you can't have half a child. Databases are also really fast. ანუ საკმაოდ ჭკვიანური მონაცემები ინახება მონაცემთა ბაზებში, მაგალითად აქ იყო განხილული, რომ დამრგვალება შეუძლია მონაცემებს, მაგალითად ჩვენ თუ მივცემთ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენი ბავშვი ყავს ადამიანს ოჯახში, არ იტყვის, რომ თქვა 2.5 ბავშვი ან 3.5 ბავშვი, ის ამრგვალებს ამ მონაცემებს და გამოყავს რეალური ციფრები. ეხლა შემდგომ აქ საუბარია უკვე უპირატესობებზე, რაც ახლავს მონაცემთა ბაზებს. They can perform operations very quickly across very large data sets and can be optimized for extra speed. ძალიან სწრაფი არის, მას შეუძლია კომპლექსურად რამოდენიმე მონაცემების ანალიზი განახორციელოს და ესე ვთქვათ, ხო, ანალიზი განახორციელოს და დაამუშავოს. Databases are shared entities. Many people can access a database concurrently. More importantly, all of those people will be working with the same data. To facilitate this, databases have lots of administrative features, like access controls. და მონაცემებთან წვდომა შეუძლია კონდეს რამოდენიმე ადამიანს, ხო? ადმინისტრატორებს, რომლებიც შეუძლიათ ერთდროულად დაამუშავონ ეს მონაცემები. ვფიქრობ, საინტერესო იყო ჩემო ძვირფასო მეგობრებო, გადავიდეთ შემდგომ სექციაზე. ეს არის how databases store data. ანუ როგორ ინახავენ მონაცემები, მონაცემთა ბაზები ინფორმაციას. If you've used Excel, you should already be familiar with tables. They're similar to spreadsheets. Tables have rows and columns just like Excel, but have some more rigid rules. Database table ანუ Excel-თან ბევრს გვიმუშავია, ყოველს გვიმუშავია ყოველდღე მოყოლებული ფაქტობრივად და ჩვენ ვიცით, რომ Excel-ში არის spreadsheet-ები, რომელსაც აქვს თავისი კოლუმნები. ანუ მარცხენა კოლუმნი და მარჯვენა კოლუმნი და თვითონ ის ბოქსები, სადაც იწერება ინფორმაცია. For instance, are organized by column, and each column must have a unique name. You'll notice that some columns contain numbers, while others contain text. In a spreadsheet, each cell could have its own data type, but in database tables, all the data in a column must be of the same type. ეხლა აქ რაზეა ჩემო ძვირფასო მეგობრებო საუბარი? Excel-ის ფაილებში ჩვენ შეგვიძლია
რომ თითოეულ ბოქსში სხვადასხვა ტიპის მონაცემი იყოს, მაგრამ ტექსტი, ციფრი მაგალითად და ასე შემდგომ, მაგრამ მონაცემთა ბაზებში, რომელსაც შემდგომ SQL-ი უკავშირდება, ეს ასე არ ხდება. იქ კონკრეტულად არის გაწერილი ყველაფერი, სად რა ტიპის მონაცემი უნდა იქნეს ჩაწერილი. This makes performing analysis on database tables pretty simple. While the data type must be consistent, the database doesn't necessarily know that a number means latitude or that the text is a name of a company. ეს გვიადვილებს იდეაში, რომ მონაცემები უფრო მარტივად იქნეს დამუშავებული. და ასევე აქ საუბარი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ რა თქმა უნდა, კი ხდება ეს თქვათ ეს SQL-ი და მონაცემთა ბაზა, რომ ეს თქვათ ტექსტი არის, ეს თქვათ ციფრი არის, მაგრამ კონკრეტულად ეს რა მახასიათებელი არის, ამას რა თქმა უნდა იგი ვერ ხდება და ამას ჭირდება დამატებითი დამუშავება. That's why descriptive column names are important. და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს კოლუმნები, ესე ვთქვათ, იყოს აღწერილი. დღეისათვის ჩემო ძვირფასო მეგობრებო, სულ ეს იყო. გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე, იმედია მოგეწონათ.